ფილმი გახმოვანებულია სპეციალურად სრულად კომისთვის. საოცარი არა. აქ მცხოვრები ცხვრები მასტოლის მთას ეძახიან. მასტიფები სოფელს იცავენ. ეს მათი ჯიშის საპატიო მოვალეობა, რომელიც თაობიდან თაობას გადაეცემა. ეს კი ბოდია. ჯერ შეიძლება საამისოდ არ გამოიყურება, მაგრამ ცოტა მოიცადეთ. აქ უბრალო ცხოვრების წესი აქვთ. მაგათებენ შალს, უკრავენ მუსიკას. და ეს მელოდია, რომელსაც ახლა უკრავენ ერთადერთი არაც იციან. მე თუ მკითხავთ, ნამდვილი სამოთხეა. და ქალაქის საიდანაც მოვედი უკვე შორეული მოგონება. მაგრამ სამოთხეშიც კი ვერ დაემალები ხიფათს. იმიტომ რომ სადაც ცხვარია, იქ ესენიც არიან. გლებმა კამპას საიდუმლო იარაღის შესახებ არიციან. მასტიფების მომაკვდინებელი დორი. იმ ცეცხლისგანაა შექმნილი, რომელიც შიგნით ანწავს. ლენოქსი და მისი ბანდა ისე დამარცხდა, რომ გვეგონა სამუდამოდ მოვიშორეთ. მაგრამ კამპა ასე არ ფიქრობდა. მან არმია შექმნა. და ბოდის გაწვრთნა დაიწყო. მაგრამ ბოდის კონცენტრირება სჭირდებოდა. ეს იყო სოფელში მუსიკის დასასრული. კამპამ თქვა, რომ ეს მათ ყურადღებას უფანტავდა. ხიზლად უნდა ყოფილიყვნენ. ყველგან სიჩუმემ დაისადგურა. აი ამ დღემდე. რა ცუდია, რომ აქ უნდა იყვნენ ჩაკეტილი. ნამდვილად ასეა. ახლა სხვაგან არ უნდა იყო. მართლა? მართალია, მართალია. მოგვიანებით ვნახავ, ფლითოთ. მოგვიანებით შევხვდებით. დილამშვიდობისა. Hey Floyd. Hey, dilom shudobisa, bodi. Gamarjoba. გამარჯობა.
სწორდით. მასტიფს გახევით. სწრაფად, სწრაფად. დაგვიანეთ ისევ. მოპატიე мама. მოიცადე, გაჩერდი, ასე, დაბრუნდი, წამით. აი ასე. კარგი, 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 საკმარისია, შეწყვიტეთ. ნუ დახტუნაობთ. 1, 2, 3, 4, 5, 6, 7. ეი, კარლი სად არის? ეი. მიდით, სწრაფად. მიდით, მიდით. იმოძრავეთ. ჰეი, ჰეი, ერთი წოთით. აქ მოდი ეს გავასწოროთ აი ასე. მიდი. სწორდით. ხედველობა დაძაბეთ. ისინი ნებისმიერ ადგილას შეიძლება იყვნენ. მე ვერაფერს ხედავ. თვალები გახლილი გაქვს. დიახ, ახლავე. საღლებივით რატომ გვაცვია კამპა? სერიოზულად? თუმგლები ფიქრებენ რომ არმია ყავს მოსულას ვერ გაბედავენ. ეს ხომ უკვე გავიარეთ, კარგით რა. ო, მართალია. გეფიცებით ისეთ ცხოველების ჯგრო არიან საკუთარ თავზეც რომ ვერ ფიქრობენ. ო. კარგი, მე წავედი. ჰეი, ჰეი, სად მიდიხარ? საშინაო დავალება დაასრულე? ხო. თარობი დაალაგე, თავიდან ბოლომდე. საშხაპის წყალსადინარი შეაკეთე გუშინ, პირსახოცები მშრალია, ყველა რბილი და ფუმფულა. ახალი თავები დახატულია ყველა. დროის ამზომი ბარათები დახარისხებულია. კარგი. არ ვიცი გითხარი თუ არა, მაგრამ საათს რაღაცნაირი წრიფნა ხმა აქვს. ორი დღის წინ დავზეთე, სერ. უფრო სწორედ, мама. კარგი, წავედი დროებით. და მასტიფის მომაკვდინებელ ტორზე რა სიტყვი? მიდი, ფიტულს ესროლე. კარგი. გლები მოდიან. ჰო. მან დაგინახა საწყალი. მოდის. პირდაპირ შენკენ მოდის, კარგი. თითქმის მოვიდა. დამარცხდი, დიდი დრო დაგჭირდა უკვე ყველა მკვდარია. мама, შეიძლება უბრალოდ ბოდი, ბოდი, ბოდი. ცეცხლი შენში უნდა იპოვა. იპოვა ეგრძნობა. ჰო, გასაგებია, შეიძლება მგელი. ძოლს მგლები, ძოლს. აი ეგრე. ვერ ვიტანოთ, კარგია. არის, დაინახე, რა დარტყმა იყო. ორმაგი დარტყმა. გელს მოვარტყი. გელი? გელიო. ვაიმე, გელი. ჰეი, ჰეი, დაწნარდით ბიჭებოთ, რო განგაშია. მაპატიე мама. სწრაფად ჩიგნით. მასტი პისტორი. კარგი რა. არ გამომივა. წადით, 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 წადით. არა, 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 დაბრუნდით. ჰეი! ჰეი! რაღაც დაგივარდათ. ჰეი! ჰეი, რაღაც დაგივარდათ. რაღაც.
Angus Catergoody. კიდევ ერთი კლასიკური ნაწარმოები. Angus Catergoody. და ახლა ჩვენ ხაზზე თვით ლეგენდა ყვავს. Angus, როგორც ყოველთვის სენსაციური ხართ. თუ თქვენ ასე თვლით, ეს იგი ასეა. თქვენი ახალი სინგლი როდის გამოდის? ახალი სინგლი კარგია. ბოლო შტრიხები დარჩა. იცით, ცდილო ფესვებს დავუბრუნდე, იმ ადგილს საიდანაც დავიწყე. ჯერ კიდევ კნუტი ვიყავი, როცა ჩემი პირველი 6-მიანი გიტარა მივიღე. მაშინ შეიქმნა პირველი მელოდია და სიტყვებიც. და როგორც კი ეს დაიწყო, მივხვდი, უკან დასაბრუნებელი გზა არ არსებობდა. ეს ნამდვილი გატაცება იყო. მერე ქალაქში ჩამოვედი, როკენროლის პარკში. იქაურობა მუსიკოსებით იყო სავსე. იქ ბენდი ვიპოვე, რომელსაც გიტარისტი სჭირდებოდა, დანარჩენი კი უკვე ისტორიაა. ისტორია, გეოგრაფია და ცოტა მათემატიკა. საოცარი ისტორია. და რას ურჩევდით მომავალ მუსიკოსებს? მთელი მონდომებით დაუკარით და არასოდეს დანებდეთ. მაშინაც კი როცა მამა გეუბნებათ, გაჩერდიო, არ გაჩერდეთ. Мама? ძალიან მაგარი ახალი ამბავი მაქვს. შესანიშნავი ახალი ამბავი. გადავწყვიტე მუსიკოსი გავხდე. რა? ეს საიდან? შენ რა საწყობი გატეხე? ჩემი შვილი ქურდია. ვიცი, ძალიან მწუხარ, მაგრამ იცი, იქ ერთი ბიჭი იყო, ანგუსი ერქვა. როკენროლის პარკზე მიყვებოდა და იმაზე როგორ უნდა იპოვო ბენდი. და იცი, ეს თითქოს პასუხი იყო ჩემი ცხოვრების შეკითხვაზე, мама. ხომ გესმის? ახლა ახალი საკეთის დაყნება მომიწევს. იმას რომ გრძნობდე, რასაც მე ვგრძნობ, აი. შეწყვეტე ახლავე. ბოდი. საკმარისია. მომეცი. მომეცი მეთქი. ბოდი, მომეცი. აქ მოდი. ბოდი აქ. ახლავე მომეცი. მუსიკოსი არ იქნები, ბოდი. შენ ძველი იქნები. როცა გონს მოხვალ, დაბლა ჩამობრძანდები და შენინებით მომცემ მაგ ხმაურიან რაღაცას. და ისე მოიქცევი, თვითონ ეს ყველაფერი არ მომხდარა. შევთანხმდით? შენს დუმილს თანხმობად მივიღებ. ცუდი არა არა. გონი ასეთ ხალხს სერვანტს ეძახიან. ეს ამბავი ადრე თუ გვიან ცუდად დამთავრდება. ჩემი აზრით ადრე. ეს ბიჭი უკვე ჩემ ნერვებზე მოქმედებს. უკვე საკმარისად ზრდა სრული არ არის თანამდებობის დასაკავებლად? არის პლოიდ, მაგრამ ამ საკითხს სერიოზულად არ უყურებს. მას მერე რაც ის ნივთი ჩამოვარდა ციდან, ეხლა სულ როკს და როლს გაიძახის. და კიდევ ვიღაც დინგუს. ჰო, მისასახში მეც ასეთი ვიყავი. არ მინდოდა რომ დალაქი ყოფილიყავი. გული ასტროფიზიკისკენ მიმიწევდა. მაგრამ ეს მანამ სანამ мама იმ ციგნს მაჩვენებდა. ციგნს? ერთი წუთით. ციგნს ნამდვილი სურათებით. თუ რა შეიძლება მოხდეს თუ ცხვარს დიდხანს არ გაპარცავ. მითხარი როცა საკმარისი იქნება. ერთი შეხედვა საკმარისი იყო, შეშისგან გული გამისკდა. მეცადინეობა მეორე დღესვე დავიწყე და უკან არასოდეს მიმიხედავს. შეშისგან გული გამისკდა, იქნებოდისაც ეს ჭირდება. ციგნის წაღება გინდა? არა, ფლოიდ. ფიქრობ უკეთესი იდეა მაქვს. ბოდი, ბოდი, კარი გააღე შულო. არა, არ გაბედო.
ვერაფერ შეუცვლი, მამა, მუსიკა ჩემშია, ჩემში. ანგუსი ამბობს, რომ ეს ცხელებასავითაა, რომელიც არასოდეს გაგივლის. იმეც მისროებში ვო, კარგი, ეს შენი პოსტია. შეგვე. ბზის ამოსვლისას გნახავ. ბზის ამოსვლისას? ჰო, აი ის დროს, ან ამოსვლისას, როგორც კი გათენდება. ანუ ღამე რომ დამთავრდება. მეგობრებო, წამოდი, დროა. გელი, გელი, დაწყნარდით, მე ვარ, მე ვარ. შედავ, გელივით რატომ გაცია? სერიოზულად? გეგმა ყველას დაგავიწყდათ? იმიტომ აღარჩიეთ, რომ საუკეთესოები ხართ. ჰო, ცხრის კვალობაზე. კარგი, უბრალოდ ეს ჩაიცვით. ეი, შეხედეთ. ჩემ თავზე მგელი ჭამს. აქ სასაცილო არაფერია. კარგით, ბოდი პოზიციაზეა. ჩემ სიგნალზე ვიწყებ, ჩიშისგან გული უნდა გაუსკდეს. ეს სიგნალი იყო. გელი! გელი! ეს მე ვარ, ბიჭებო. კლები მოდიან, კლები მოდიან. ფანჯრები დახურეთ, კარები ჩარაზეთ. კლები! კლები მოდიან, ყველა მომისმინეთ. გამოძვერი მანდედან შესულელო შენ. ესე ჩვენ საძაგელო მგელო. კლები, კლები მოდიან, უკვე აქ არიან. დამეხმარეთ, უკან დაიხიეთ, ძალიან საშიში ვარ. არა. ყველაფერს თუ გავითვალისწინებ, შეიძლება და უარესიც მომხდარიყო. ო, ეგრეა. ო, ძალიან უხერხულია. ვითომ გლებმა რომ გაგვასულელეს. ნეტა საიდან მოვიდა კამპას თავში აზრად, რომ ასეთი სიგიჟე ჩაედინა. ო, გამარჯობა კამპა, როგორ ხარ? ერთი ჯიქა ხორბლის ნახარში სემ. ორმაგე თუ შეიძლება. ამაზე ლაპარაკი არ გინდა? ყველაფერში მე ნუმა და ნაშოულებ ფლით. თავისი საქმე რომ გაეკეთებინა და სოფელი დაეცვა, მე მეგონა ეგ შენი საქმე იყო. ო, ჩემი საქმეა, მაგრამ გუშინ არ იყო ჩემი საქმე. ფიქრობ შენ უკვე დაამტკიცე ეგ. მაგრამ ბოდი სხვა. მას წასვლა უნდა. ეგ უბრალოდ სიგიჟეა. ვინ დაიცავს ამ ადგილს, როცა მე აღარ ვიქნები? რისგან? კლებისგან? იქნებ უბრალოდ ზიხარ და ისეთ რაღაცას ელოდები, რაც არ მოხდება. და რომ მოხდეს ფლით? კარგი, ვთქვათ მოხდა. ფიქრობ, ბოდი სოფლის დაცვას შეძლებს? ის ისეთია, როგორიც არის. თავის საკუთარ სამოთხეს ეძებს.
Мама, убрало до миндо да меткуа, ром мем задвар. Эс ра арис? Калакши цади. Маграм ту арапери гамогива да брондеби. Да музыказе агарасо да силапаракеб. Карги. Самартебели, мудам алесили кондас, шарп. Хандахам гуйна хули, карги. Хей, Карл, сул суп тади хави. Абашайници, бади. Чеми каргат гэсмада, Стив. Эс нам дулат моми не треба. Шен туис. Батара рагац мокс. Не досад завиге. Эс чэнь ин цхорэба. Шэйца дэром бэтни эрэ иго. Нахуам дис. Шэйху эдрам дэ, боди. Пикро брагац гокс. Хей, скос. Линукстан дамакавшире. О, сория. Ориве мохле. О, серия чонет. Карги унда цавиде. Каргат деда. Шейзлеба цитали садени вишаут, ром цитал телефонс маухтес. Каргит ра. Рип укве мазухеб. Ак моцраобо гокс. Эрт-эрти мастепи гарет гамовида. Ра? Мастепи товлис мтас товэпс? Пикроба ეს დიდი ბიჭის შვილია. ვერ ვიტან დიდ ბიჭს. დანარჩენ არმიაზე რა სიტყვი? ვამოწმებ, ვამოწმებ. არაფერია. ადგილზე დგანან. გინდა რომ ეს ბიჭი მოვიშოროთ? მოვიშორებ თუ გინდა. არა. ორ წამში შესრულებული იქნება. არა. კარგი. ო, ავტობუსში ადის. ავტობუსში ადის. მაშინ ისევ მე რატომ მელაპარაკები? ხედულობის არიდან არ გაუშვა. აქ მომიყვანეთ. მას თუ ავიყან თავის თასაც ავიღებთ. Шарвал костюм и чай с икос, а кэдан мюди варт. Дини мадлоба. А, შეგიძლიათ მით რაც შეიძლება ვიპოვო როკენროლის პარკი? А, კარგი, მადლობა. გამარჯობა, უკაცრავად. კალაქში ახლა ჩამოვედი და იმ ადგილს ვეძებ. ზუსტად დროზე მოვედით. ზემოდან მიმეპაროთ რომ ვერ დაგვინახოს. მე დავიჭერ. თქვენ გათიშეთ. კარგი, დამეხმარე. Карги, шенкан шен моабруне. Ара, მეორე მხარეს. Ара, შენ კი არა სკოს, კარგი რა ძმა, ამდენი დრო არ გაქვს. Карги. Карги. Წავედით. Yeah, I got you now. აი, მყავ ხარ პატარა. Ugure? გამაგრდი? მოემზადე. А, сэр, рок-н-роллის პარკი იცით სად არის?
გამარჯობა. ვერ მეტყვით როკენროლის პარკი სად ვიყავო? უგაცრავად. იქით არ გაიხედო. 12 ძაძა კიდევ ერთი შეშლილი ყავს. უკვე გავიხედე. მითხარი არ გაიხედო მეთქი. ვიცი რომ მითხარი, მაგრამ როცა მაგას მეუბნები, მინდება რომ გავიხედო. იცით ეს რას ნიშნავს, ეს პედის წერა? სწორედ ისე როგორც მისტერ სკატერგუდმა თქვა. ანგოს სკატერგუდმა? ჰო, ჰო. მისტერ სკატერგუდი როკენროლის პარკში მოვიდა და ბენდი იპოვა, რომელსაც გიტარისტი ესჭირდებოდა, ისევე როგორც თქვენ. ეს დაუჯერებელია. მაბატიეთ. დავაგვიანე მეგობრებო. ეს ზაღლი ვინ არის? მე ბოდი ვარ, თქვენი ახალი გიტარისტი. ო, მაგარია, მომწონს, კარგი, შენ ახალი გიტარისტი ხარ. კეთილი იყოს შენი მობრძანება. დიახ. მაგრამ შემთხვევით რამე კასტინგის მსგავსი ხომ არ უნდა გაიაროს? თუ ცდები. ტრეი. ეს უბრალოდ ფორმალობაა. ერთი პატარა რამ სახელად შრედოფ. შრედოფ, შრედოფ გოქს. შრედოფ. მაგარია. შრედოფ რა არის? ვინ ეტყვის რა არის შრედოფ? კარგი, მოდი მეკითხე. შენ პატარა ნაწყვეტს უკრავ, მერე მე უკრავ და მერე შენ ბენდში მოხვდები. ხიარული რამე უნდა იყოს. დაიწყეთ. ბენჩია? მარცხენა წერი ამბობს რომ მარჯვენა წერი ამბობს რომ ერთულოვანი გადაწყვეტილებაა, ძმაო. ახლა პასადენას ჯერია. ძმაო. ჰეი. ბოდი შეგიხდით რეის გამო. ჰა, იცი რა, ნება არ მისცე რომ შენი მონდომება. ეს აიდან მოვიდა? შენ კონდა მთელი ეს დრო. ეს გერმურია. გერმ? გერმურ? კარგი. ასეთია. ითი შევახოლმე. მე დარმა ვარ. ბოდი. ისეთი დარწმუნებული ვიყავ რომ ეს ის ბენდი იყო. აუ, როგორ იპოვე ბენდს? ეს ერთ ღამეში არ ხდება. ამ პარკში წლების განმავლობაში უკრავდით. ძველი მაგიური მუსიკალური ყოთიდან მისტერ სკატერგუდმა ისე თქვა რომ ძალიან ადვილი მომეჩვენა. მაგიური მუსიკალური ყოთი? ჰო, ციდან ჩამოვარდა, კინაღამ მომხვდა.
შენც იგივე მოგივიდა? ხო, ჩემო ძმაო. მოკაცრავა, თუ სწორად გავიგე, ანგუს კათერგუძე ლაპარაკობდით. დიახ. იცი რომ ამ ქალაქში ცხოვრობს? მართლა? ჩემი აზრით უნდა წახვიდე და შეხვდე მას. უფრო სწორად დაჟინებით მოვითხოვ რომ ეს გააკეთო. თხოვე რომ გაკვეთილები ჩაგიტაროს, ეს ძალიან დაგეხმარება. უბრალოდ ეს ახონ ვერ მივა. ანგუს კათერგუძე. თქვა უნდა მივა. ზავით ახვალ და დიდ ძველ თეთრ სახლს დაინახავ ბორცვის თავზე. უთხარი რომ ბებერმა ტრეიმი გამოგზავნა. კარგი, ყოველთვის მინდოდა მისი გაცნობა. და კიდევ ერთი რამ. არ დაგავიწყდეს კარიბჭე საკოცე, წარმატებას მოგიტანს. კარიბჭეს უნდა ვაკოცო. გასაგებია, მადლობა. რა? კონს მარჯუნი როკის ლეგენდის ანგუს კათერგუდის სახლია. ყოველწლიურად ათასობით მისი თაყვანისმცემელი დამწყები მუსიკოსი მოდის ამ კართან იმედით რომ შეხვდებიან, მაგრამ მათი ოცნება და სამსხრევადაა განწირული. აი შეხედეთ კიდევ ერთი. ახლა კი შემდეგი გაჩერება. წარმატებას მომიტანს. ანგუს, როგორ შეძლებს ლეიბლი გამოუშვას შენი ახალი სინგლი? თუ ის ჩვენთვის არ მოგიცია. იან, იან, ძმაო, უკვე საკმარისი დრო მოგაცით, იან. რა? უკვე დასრულებულია. მაშინ ახლა გამოგეგზავნე. რაღაც მინდა გავასწორო და ეგა. უკვე 6 თვე ასწორებ. ხო იცი, უკვე დასრულებული მექნებოდა სულ რომ არ მირეკავდე. გირეკავ, იმიტომ რომ ძალიან სულ მდგომარეობაში ხარ, ანგუს. ცოტა ხნით დაგემშვიდობებით. ცოტა ხნით? მუქარასავი ჯღერს, იან. ისევ როგორ ძალადობა და მკვლელობა. დიახ, მუქარა. მხოლოდ 3 დღე გაქვს. არა, 3 დღე არც მჭirdება, ძმა, უფრო სწორად შეიძლება დამჭirdეს. თუმცა არ იქნება კონტრაქტს გავუწყვეთ. მალე სანაგვე ყუთიდან მოგიწევს ჭამა. სანაგვე ყუთებს შეეშვე, სწორედ ერთ-ერთ მათგანში გავიზარდე. ანგუს, კარგი, უბრალოდ დამშვიდე, ძმა. კარგი, ყველაფერი მაგრად იქნება. ახლა დავკიდებ, კარგი? ანგუს, არ გაბედო ჩემთან ეგრე ლაპარაკი. კარგი, საქმე მაქვს. 3 დღეში სიმღერა როგორ უნდა დავწერო? გუშინ 4 დღე მქონდა, გუშინ წინ კი 5, ახლა 3 დღე მაქვს. კარგი, დროა ყურადღება მოიკრიბა. ყურადღება მოიკრიბე. შენ როკის ღმერთი ხარ. როკის ღმერთი არ ვარ. დიახ, როკის ღმერთი ხარ. როკის ღმერთი არ ვარ. ყველა ფიქრობს, რომ როკის ღმერთი ხარ. მიდი. უნდა გააკეთო ეს. ქალბატონებო და ბატონებო, ხელები ასწიეთ და შეეგებეთ როკის ლეგენდას, ანგუს კათერგუძეს. ერთო. ცოტა შამპანიური არ გვაწყენდა ოზი. კარგი. ესეც ასე. რან ნაგავია. ჯ
ჩანდება. შეწყვიტე, თორემ თავი გამისკდება. მე? არა, სხვა მაიმუნმა კარზე რომ ზარცრეკავს. ო, შენ. მისტერ სკატერგუდი ხართ? არა. მე მისი სახორთ უფროსი ვარ. მისტერ სკეთერგუდი ახლა უკეიფოდა. მხოლოდ ერთ რამეს კითხავთ მისტერ სახორთ უფროსო. შეგიძლიათ კითხოთ მისტერ სკეთერგუდს, თუ დაინტერესდება რომ ჩემი მუსიკის მასწავლებელი გახდეს. იქ ერთი ბენდია, რომელიც მუსიკის მასწავლებელი თქვით? დიახსერ. ეს ერთი წუთი თუ შეიძლება. ახლა ინფორმაცია მომაწოდეს, რომ მისტერ სკეთერგუდი დიდი სიამოვნებით ინებებს გახდეს თქვენი მუსიკის მასწავლებელი. რა? ეს წარმოუდგენელია. ძალიან დიდი მადლობა, დღეს ჩემი იღბლია ენ დღე მისტერ სახურთ უფროსო. ჩანს ასეა. მაგრამ ჩვენ გარკვეული პირობები გვაქვს, გარკვეული პირობები. ფეხი უნდა გაიწმინდოთ სანამ შემოხვალთ. გასაგებია. თუ შეიძლება ხალი ჩაზე გაიწმინდეთ. თორემ მტერს აქეთ იქით ფანტავთ. დიახ, დიახ, მე ეს ალბათ გამოცდა არა? მისტერ სკეთერგუდმა თქვა რომ არასოდეს უნდა გავჩერდე და ვერასოდეს ვერაფერი მაიძულებს. ჯანდაბა. კარგი. ახალი გეგმა. ამ თავშესაფარში გავჩერდები სანამ წვიმა გადაიღებს. და მუსიკის გაკვეთილებს მერე დავილაპარაკებ. რა ხდება? სადმე ვდივართ? ხედავოს. ნამდვილი შეშლილი იყო. მას ვეღარასოდეს ვიხილავთ. ეს დამთავრებულია. შემდეგი ვინა? მომწონს ეს ბიჭი. ხვალ გრიზთან ერთად დააყენეთ რინგზე. არა, არა, არა. გრიზი არა. ოღონდ გრიზი არა. ოღონდ გრიზი არა. რინგზე თუ ახვალ ვეღარასოდეს ჩამოხვალ. შენიერია, გმადლობთ. სად არის მასტიფი? ვერ გამოვიდა. რა ვერ გამოვიდა? რა ვერ გამოვიდა? სტანდარტული გატაცება თქვენთვის რთული დავალებაა? ძალიან ახლოს ვიყავით, მაგრამ სკოს ფეხი აუცურდა. ო, ძალიან მოხერხებელია. კარგი, ხისტავიანება. ქალაქის ყველა კვადრატულ ინჩს შემოწმებთ და თვალები გაახილეთ. არც კი დაახამხამოთ სანამ არ იპოვით. იცით რა, უკვე არ ვახამხამებ. ალო? ალო? მე არ მომიტანე? ძალიან ცუდი სკოს. როგორ არაფერი მუშაობს? კარგი. რა? არ მოусმინო, არ მოусმინო. ახლავე მოკეტე უგუნურო. არ გესმის უგუნურო, ხელს მიშლი. აი ამდენად ახლოს ვიყავი რომ ძალიან კვლელი ტრეკი დამეწერა და შენ ანგუს კათერგუდი ხართ? არა, მე მისი მებაღე ვარ.
ღმერთო, მე ანგუს კათერგუდის მებაღე გავიცანი. ეს ისეთი მაპატიეთ, მომშორდი სულელო იდიოტო. მაპატიეთ, შეგიძლიათ მისტერ სკეთერგუდს ჩემგან შეტყობინება გადასცეთ? კარგი, გადავცემ. მისტერ სკეთერგუდ ჩვენზე ყველაფერს მოუყვები, მაგრამ ის არასოდეს გახდება შენი მუსიკის მასწავლებელი. შეგიძლია დარწმუნებული იყო, იმიტომ რომ ბატონო მებაღე, იმიტომ რომ იდიოტი ხარ. ოხ. კარგად ხართ ბატონო მებაღე? დაგეხმარებით. არ მომეკარო, შეშლილო. გოლფის მანქანა მოიყვანე მეგობარო. აქ ჩაურჩი ვიღაც ტიპის გამო. მთლიანად პარალიზებული ვარ, პირის გარდა, პირის და ტიტის გარდა. ტიტის გარდა. ვერაფერს ამოძრავებ. თქვენს მარჯვნივ არის სახლი, რომელიც ეკუთვნის როკის ვარსკვლავს, ანგუს კეთერგუდს. ეს არის ანგუს კეთერგუდია. ღმერთო ჩემო, ყველაფერი შენი ბრალია. სიარული შემიძლია, სიარული შემიძლია, სასწაულია. ფილმი გახმოვანებულია სპეციალურად სრულად კომისთვის. რამდენი ხალხია? ჩემთან ერთად ნუ დარბიხარ. რატომ მოგხდებენ? იმიტომ რომ მე ანგუს კეთერგუდი ვარ. მართო ჩემო რა? ვიცოდი რომ ანგუს კეთერგუდი იყავით. ჰეი, ჩემ მუსიკის მასწავლებლობაზე რას ფიქრობ? შენი მუსიკის მასწავლებელი არ ვიქნები მეგობარო. უბრალოდ შეგიძლიათ დაფიქრდეთ ამაზე, მის მინე როცა სამამდე დავითვლი. შენ მარჯვნივ გადავხვევ, მე კი იმავე მიმართულებით გავაგრძელებ. კარგი? კარგი. არ შემიძლია. ისე მე მომყვები იდიოტო, თქვენთან ერთად დავრჩები. გონი წავიდნენ. მიკრობები უნდა მოვიშორო. ჭუჭყი და მიკრობები. ამის კოშმარია. ჩემ სასახლეში მინდა. ჩემს ბუმბულის საბანთან, ცივამ შია. პიცას აღარასოდეს შევჭამ. დარწმუნებული ხარ, იმიტომ რომ აქ უამრავი საჭმელია. ძალიან გემრიელია. ნაგვის ყუთიდან ჭამა. ნაგვის ყუთიდან ჭამა. მან მითხრა ასე მოხდებაო. ცხოვრება სასაცილო არა? აქ ვარ, ანგუს კეთერგუდთან ერთად. აუ ვიცი რომ თქვი. ანგუს კეთერგუდი ვარ მეთქი, მაგრამ უბრალოდ გეხუმრე, იმიტომ რომ დედა. ეს ფოტო რატომ გამოიყენეს? მაგარი ფოტოა? არა, ძალიან. მაგარი ფოტოა. ოხ, კარგი რა. ამ ფოტოზე ავტოგრაფსაც ავტოვე. კარგი, უბრალოდ უცებ ჩაგეხუტებით. მე მაგიური ყუთით გისმენდით და თქვენ ჩემი ცხოვრება შეცვალეთ. შენ კი ჩემი დაანგრიე მეგობარო. იცი რა, უბრალოდ ხუთი მომეცი ტაქსისთვის და გავსწორდეთ, კარგი? კარგი, ხუთიანი. მარტო ხუთიანი მომეცი. ფული? აა, არა. ვიცი, სად შეიძლება ვიშოვოთ ფული? ბევრი ფული. ჰეი, მისტერ კეთერგუდ, ერთი პენი გვაქვს. არ გესმის ინკოგნიტო რას ნიშნავს? უბრალოდ ღილია პენი არ ყოფილა. წოხარ მისტერ სკეთერგუდ, სახალს ნუ მეძახი. უბრალოდ ფული მიშოვე ტაქსისთვის, კარგი? კარგი, გასაგებია. ბინგო. ამჯერად ჩვენია. მიდის გო სტრაფად. კარგი, რამდენი იშოვე? მხოლოდ ღილი. ღილი? ო, ერთი ღილი, თუმცა კარგი დასაწყისია. მომეცი აქ დაჟანგებული რაღაც. შეგიძლია ცოტა სივრცე დამიტოვო? ცოტა უკან. ასე? ცოტა კიდევ? ასე კარგია? კიდევ 20 ნაბიჯი? ბუჩქებს იქით შედე. ვეღარ ხედავთ. შენიერია. მეორეც და გამართლებს. ბოდი? ო, გამარჯობა დორმა. კარგად ხარ? ოჰო, მისტერ სკეთერგუდთან ერთად ვატარებდი დროს. ბოდიში. კიდევ ერთხელ? როკის ლეგენდასთან, ანგუს კეთერგუდთან ერთად? აბა რა. ანგუსთან ერთად მოძრაობდი? არა, არ მოძრაობდი.
Ანგუსთან ერთად. მართლა მთელი დღე ერთად ვართ. ჰო. ჯერ ვირბინეთ, მერე პიცა ვჭამეთ. Hey, გეყოფათ. ცოტა ფული სჭირდება ტაქსისთვის. დამეხმარეთ, მიშველეთ. იქ არის, გინდათ ნახოთ. გინდა, რა თქმა უნდა. მაგარი იდეა, მოდით ანგუსი გავიცნოთ. მაგარი ანგუსი გავიცნოთ. ფრთხილად იმედი არ გეკისროდეს. რა ხდება? აი, ბატონო ანგუს. შავძელი, ჩვენეს შავძელით. აქ იყო, არ ვიცი რა მოხდა, არ ვიცი საწავიდა. მე მჯერა შენი ძაღლა, მართლა? რა მართლა? მართლა? მის მინებოდი, არაფრის გაკეთება არ არის საჭირო, რომ შთაბეჭდილება მოახდინო. რა? არა, არა, ის აქ იყო, უნდა მოუძებნო. Mr. Scattergood, სათხართ. Mr. Scattergood, hey, საწახვედით. საყვარელია. აბსოლუტურად დელუზიური. მაგრამ საყვარელი. მისია შესრულებულია. საქონელი თქვენ გაქვთ? კი, ჩვენ გვაქვს. ანგუს კეთერგუდი გაიტაცეთ? ანგუს ვინ? მან გაიტაცა. სახეობას კი შეგეშალათ. რიფ განსხვავება არისი? ასეთი რთულია? რიფისგან რას ელოდი? რიფისგან რას ელოდით? მოკეთეთ, მოკეთეთ! ვინ არის აქ უფროსი შენ, დიდობიჯო? დიდბიჭს დაგიძახებ, შესულელო იდიოტი, იცი მე ვინ ვარ? იცი? დიდუბედურებაში გაყავი თავი მეგობარო, მთელი დედამიწა დაიწყებს შენს კარზე ბრახუნს ისევე როგორც ორაგული წყალზე ზევით ასვლას რომ ცდილობს, როცა ქვირითობის დრო აქვს, არ ვიცი, არც ისე კარგი ანალოგია, მაგრამ მისმინეთ. იცით რა? თქვენ იდიოტებო. ერთი გეგმა ვერ შეგისრულებიათ და თუ ყირის ბოლომდე იმ მასტიფს არ მომიყვანთ, ისეთ ადგილზე გადაინაცვლებთ, სადაც ოკეანის ფსკერის ხედია. გასაგებია? ოკეანის ფსკერის ხედი გასაგებია. ახლა თავიდან მომშორდით. Mr. Scattergood-ის სახლში წაიყვანეთ. როცა შენ შულს ჩავიგდებ ხელში, არც კი იცი რა მოგივა. რა? ვიცი რომ შენ იყავი ფენგ. მაბადიეთ. ეთელ ჩაფხუტი ბოლოს უნდა დაიხურო რომ ხედავდე რას აკეთებ. კარგით, რა ეს ხომ უკვე ისწავლეთ? არა, მე ვფიქრობ რომ სტივ ფიქრობეგ სხვა ფეხისაა, მარცხენასია. ესე? არა, მარცხნივ. არა, უფრო მარცხნივ. ესე? მერთო მიშველე. ფილ, ფილ. კარლს თავი დაანებე. ცდილობ ჩაიცვას. ერთი წუთით. კარლ, სააბაზანოდან არ გამოხვალ? მაგრამ მე აქ მომწონს. არ მაინტერესებს კარლ. დროა საქმე შევუდგეთ, დროს უაზროდ კარგავ და წყალს. ჩვენ უკვე სწორად გაჩერება შეგიძლია? მოდი აქ რატომ არ არის? უკვე 9 მილიარდჯერ ვამბობ, ქალაქში წავიდა. რა? ეგ როდის მოხდა? მართლა არ გახსოვთ? გაცილების აღამ მოუწყეთ და ტიროდით. უკან როდის დაბრუნდება? ნე დავიცოდე. იცი როგორი სულელის როლში გამომიყვანე? ჩვენ ერთი გუნდი უნდა ვიყოთ, სკოს, ერთი გუნდი. ვიცი რომ გესმის. ვიცი რომ გესმის, მაგრამ ცდილობ იგნორი გამიკეთო. ვიცი რომ იმასაც ხდები. ვიდეო თამაშით ერთობი, როცა მე ვცდილობ, ახლავე მომეცი. არა. ჯანდაბა. ილად. ღვედი გაიკეთე. არ შეიძლება სული საკეთო რაც გინდა. იმას გააკეთებ რასაც გეტყვი. ეს ბოლოსდაა რომ ლინუქსის ნდობა მოვიპოვა და შენ უნდა დამეხმარო. რამის თქმა გინდა? ოზი. შეტყობინება მიიღე, კარგი?
Алло? Ангус? Ара. Ангус, ра. Карги, сад არის ანგუსი. მე თვით რომ ჭირდება იან. მე ცოტა ხნის წინ გამიტაცეს. ტყუილი ასეა. ტერსას რუტი ჩემის რუტეს, მართლა? ბეისბოლის ჯოხებით მცემეს, ანუ ხის კეტებით. სულელური მიზეზების მოფიქრება შეწყვიტა და სიმღერა გამოგვიგზავნე, კარგი? ეს ყველაზე ნამდვილი მიზეზებია, რაც ოდეს მე მithkoms. უბრალოდ ნუ მაიძულებ შეგეხვეძო. არ გაიძულებ, ცოტა მეტი დრო მომეცი. უკვე მოგეცით. სულ ცოტა ხვალს აღმოს 6 საათზე მორჩა დროებით. არა. არა. ეს არც ისე ცუდია. ეს ოკეი. კარგი, გამოდგება. ეს ადულად დასამახსოვრებელი მელოდია. ჰეი! ჰეი, მისტერ სკეტერგუდ. ჰეი, მე ვარ. ბოდი, ბოდი ხომ? ბოდი დიახ. არ მჯერა რომ ჩემი სახელი გახსოვთ. არც მე, მეგობარო. და რისთვის მოხვედი? მუსიკის გაკვეთილებისთვის, არა? დიახ. მოდი, შემოდი მეგობარო, ხალჩაზე არ დააბიჯო და კარს არ შეეხო. ელექტრიზებულია. ეს ოზია. ჰო, ოღონდ რობოტს ცოტა ხანი თავი დაანებე. გამარჯობა ოზი, მე ბოდი მქვია. საკმარისია, საკმარისია მეგობარო. ესე იგი, მუსიკის გაკვეთილები. მერთო, ამის მსგავსი არასოდეს არაფერი მინახავს. აქ მთელი ჩემი სოფელი დაეტევა. ო, ალბათ ეგრეა მეგობარო. ეს რა არის? ეს ჩემი ძველი ტურნეს ავტობუსია. მაგით მთვარემდე წავედი და დავბრუნდი. და ეს? ეს ბიბლიოთეკა. მისტერ სკეთერგუდ. ო, მეგობარო. გინდა როკ მუსიკოსი იყო, მაშინ შესაფერის ინსტრუმენტი უნდა გქონდეს. მიდი, ერთი, აირჩიე რომელიც გინდა. ჰეი! არ შეეხო, ეს ხედავ სკეთერ გასტერია. მხოლოდ ერთი ეგზემპლარია მთელ სამყაროში. კელტებმა შექმნეს ვიკინგების ხისგან და მერე საქსონელებს მიართვეს რომაელებმა. მგონი ასე იყო. ასე რომ ეს არა. კარგი, ამაზე რა სიტყვით? არა. ეს არა, ეგ არა. კარგი, ეს მომწონს. არა, ეგ არა. მაგის გასაღები დავკარგე. ამაზე რა სიტყვი? როგ ვარსკვლავს გავხარ? აბა. ჯერ რას ვისწავლით? აკორდებს, თითების მოძრაობას თუ ტექნიკას? ეგ ძალიან მოსაწყენია მართლა. კულტურფელად გეუბნები, მოსაწყენია. მოგვიანებით გასწავლე, აუცილებელია, მაგრამ მოსაწყენი. ჯობია სიმღერის შექმნით დავიწყოთ. ოდეს მე დაგიწერია სიმღერა. ხოლდის პატარა რაღაც ნაგვის ხოძზე. შეგიძლია დაუკრა? დიახ, შემიძლია უცადო. მოიცადე, კარგია, მაგრამ ერთი წუთით. მენეჯმენტი მეგობარო, ეს როკენროლს არ გავსხდები? უკაცრავად, რამე ისეთი უნდა დაწერო, რასაც მასების რეზონანსი მოყვება. რაღაც ისეთი, რაც ხალხს ამონებას მიანიჭებს? ჰო, საკუთარ თავში ჩაიხედე. საიდან ხარ მეგობარო? ჩემს ოფელს თოვლის მთა ხქვია. ამაზე რომ ფიქრობ, როგორი გრძნობა გეუფლება? აი ეს რა სიტყვა? ზიზღი? არა, დატყვევებული? არც ისე. ბრაზე, სიმწარე? განკეცხვა? არა. ერთი ცხენი? არა. ანტიკატა? მიხვდი. წარმტაცი. წარმტაცი? ო, კარგია.
Rock and rolli megobaro. Harim jera rom es gavakete. Ha, namduli tsetsxli iqo. Ha, namdula dase iqo tsetsxli da ante. Temashi iqavi. Tkuen tsigrzenit? Vigzeni. Vigzeni, mets vigzeni. Shen chemi otaxi dazvi. Otaxi dazvi. Mabadiet Mr. Scattergood mishnoloba araqs, araushavs. Ari gelvo, kargi? Simghera dasrulebulia. Dasrulebulia. Anu ეს არის გაკვეთილი? ხო, ეს არის. უცნაურია, მაგრამ ერთ-ერთი საუკეთესო რამ, რაც ოდესმე ჩამიტარებია. ხალი ჩასთან ფრთხილად, აი ასე. როდის უნდა დაუბრუნდე? მეორე გაკვეთილისთვის? ხვალ? მე იცი, ცოტა რთულია. ძალიან დაკავებული ვარ, ხომ ხვდები რთული განრიგი და რაღაც, მაგრამ შეგვიძლია ჩემ ხალხს ვეტყვი და მოკლედ რაღაცას მოვიფიქრებთ. კარგი, მაშინ პარკში შეწავალ. Magaria, კარგი მეგობარო, მიდი. იჩქარე სანამ ლაბირინთი ამოვა. ესეც ასე მეგობარო, თაგვებთან ფრთხილად. კარგი დროებით, ნახვამდის. ნახვამდის, ოზი, შეხვედრამდე. შეგხვდებით. მეგობრებო, არ დაიჯერებთ რა მოხდა. Mr. Scattergood-მა მუსიკის გაკვეთილი ჩამიტარა და სიმღერაც ჩავწერეთ ერთად. მან ისიც კი, ეი ის პირდაპირ ეთერში გაგვესაუბრება. ანგოს გითხარით თქვენ სახალ სინგლზე. დიდი ხანი მზადდებოდა და ყველა კითხულობდა როდის გამოუშვებსო. და ისიც. ხვალ მოუსმენთ. მას წარმტაცი უწოდე. ხო, წარმტაცი. ეს სიმღერა შევქმენით. და რა იყო თქვენი შთაგონება? ძალიან სასაცილო ისტორია. სტუდიაში ვიყავი, როცა კარზე ზარმა დარეკა. ხო, მე ვიყავი. რაც თითქმის არასდროს ხდება. კართან მივედი და იქ არავინ იყო. რა? მაგლა ავიხედე და იმაზე დავფიქრდი, სად გავიზარდე. მაღლა მთებში, სადაც თოვლია. და ვიფიქრე, რა წარმტაცია, მეგობარო, ნამდვილად წარმტაცია. და ეს პირდაპირ გულიდან წამოვიდა, უფრო ზუსტად, ჩემი გულიდან, დიახ, ჩემი გულიდან. რასაოცარი. და უყურადღებო ვიქნები თუ არ აღვნიშნავ იმას, ვინც გვერდში მედგა და ვის გარეშეც ეს სიმღერა ვერ დაიწერებოდა. ეს პიროვნება ჩემი მსახურთ უფროსია. ოზი. და თავისებურად ისიც წარმტაცია. ან არ არის, ზუსტი სიტყვა რა იქნებოდა. ოთხკუთხედ ფორმიადი. შენზე არაფერი თქვა, რატო? მართალია, იმიტომ რომ შენი არსებობის შესახებ არც იცის. ბოდი. აჯობებს წვიმაში არიდგენ. მე და გერმი ვაპირებთ ლაფში შევჭამოთ. წამოხვალ? I believe you dog. მე მჯერა შენი ძაღლო. Алло, Ян? Тех. Ян. Ангус ახლა რა მოხდა? Ян, მეგობარო, გესმის? რა მოხდა? кайგე? ხო, რა არის? რა გავიგე? დავასრულე. სიმღერა, სიმღერა დასრულებულია 2 საათით ადრე არის. კარგი, არ გაინძრე, ახლავე გამოგზავნი მორბენალს. ახლავე წამოვიღებ. დღეს ღამით დიდი წვეულება გვექნება. სასტუმროს დავჯავშნი, კარგი? ხო, 2 დაჯავშნე, კარგი? ჩვენს ბიუჯეტში ვერ ჩაჯდება. ხო, ძალიან დიდი წვეულება. კარგი, გავაკეთებ. კარგი, ნახვამდის, მეგობარო. ეგრე რატომ მიყურებ? იმ საწოდავი ძაღლის გამო? კარგი რა. კარგად იქნება. კარგად იქნება. მისმინე. სიმართლე ის არის, რომ სიმღერას იმ ძაღლის გარეშეც დავწერდი. კარგი, ძაღლის გარეშე ვერ დავწერდი, მაგრამ ხო ვერ ავდგები და ყველა სიმართლეს ხომ ვერ ვეტყვი. არ შემიძლია. ყველაფერს დავკარგავ, მეგობარო, ლეგენდას დავკარგავ. იქნებ რამე მივცე? შტაგუნებისთვის არა?
კარგი იდეა. ახლა ვე შეწყვიტე. ქვას ავითხარ. ნუ მომშტერები ხარ შენ დიდი რკინის თვალებით და რკინის სახით. შენ რკინის არსებავ. ოზი, ეს რკინის კოლოფი. შანტაჟი გამოძალვა. არა, ტექნიკურად ასე არა. კიონა შეულის გრძნობა. აი ეს არის. გიჭირეთ. იდიოტების ჭკრა. ჰეი ბოს, დაიჭირეთ? ჰო, ჩვენ გვყავს, აქ არის. ყველა კარგადა? კი, ყველა კარგადა. არაფერზე იღალოთ. მე ყველაფერს. რიპ, აქ ხარ? იმედია ტელეფონი არ გამითიშე. გაიღვიძე მძინარავ. როგორ გეძინა? აბა მოგვიყევი შენი მამიკოს არმიაზე? რამდენი ჯარისკაცია დაცვის ხაზი როგორია? როგორია მათი საბრძოლო ქმედითობა? мама ჩემი მარო იცოდეს მგელს ველაპარაკები? ღმერთო. დედიკო გინდა და გეთქვა. სათქმელი არაფერი გაქვს? კარგი. არა. არ ვაპირებ. ცხრების არმიაზე ლაპარაკს. ცხრების არმია? ცხრების არმია? ცხრების არმია. მადლობა სვერც კი გადაგიხდიდი. რა მოხდა? კარგი მეგობრებო, ჩალაგება დაიწყეთ. სად მიდივართ, ბოს? ერთ ადგილზე, რომელსაც თოვლის მთა ჰქვია. ერთი წოთით. თოვლის მთაზე წასვლა არ გჭირდებათ? არა გჭირდება, არა მართლა. ნამდვილად გჭირდება. რა საჭიროა მათი შეწუხება, მოკეტე. გრისთან ერთად დააყენეთ რინგზე. Body? Body, ძმაო. Body. Hey. სად შეიძლება დაწასულიყო? მე რომ body ვიყო. დაბრუნდი. აქ მანქანამ გაიარა. გვინი? კარგი დასკვნა. Hey. შეხედე. What? რა? ვინ უნდა დადევნებოდა body-ს? გამოცანა. შენც იმას ხედავ, რასაც მე? გონი კი. აა, სოთი იწება. დიახ. და გუდით მთავრდება. ჰო. ჰეი თქვენ, აქ ზაღლი არ გინახავთ? სასაცილო ქუდით, ცოტა სულელი. თქვენ ბოდის იცნობთ? ჰო, ასე ქვია. ცოტა არ იყოს. ცოტა მოსაბეზრებელია. გამარჯობა. დიდი ბიჭი. ეს დამიჭერე თუ შეიძლება. რა? ჰო, ანგუს, სათხარ. მორბენალი კართანგელოდება. შენ კი არ პასუხო. მეტი თამაში აღარ გამაგონო. ეს ყველაფერი უკვე მომბეზრდა. ზუსტად 1 წუთი გაქვს, რომ გარეთ გამოხვიდე და ჩანაწერი გადასცე. გასაგებია? იან, რა? რაღაც საქმე მაქვს. აუცილებლად უნდა გავაკეთო.
წამოდით, რას ელოდებით? თქვენი მეგობარი მოძებნოთ. ვინ? ჩვენ? გერმო, მოდი. მოდი ვარ. ქალბატონებო და ბატონებო, თქვენივე უსაფრთხოებისთვის მხურვალე აპლოდისმენტებით შეეგებეთ გრიზ. ვაიმე. ძაღლი. საჭმელი. კარგი ბიჭებო, წესები იცით, ის იმარჯობს, ვინც ცოცხალი დარჩება. გთხოვთ, სერ, ჩემი ოჯახის საფრთხეშია, შეიძლება ეს ყველაფერი გადავდოთ? თან მებრძოლიც კი არ ვარ. არც მე ვარ მსაჯი. დავიწყეთ. განადგურე! ძაღლო. მადლობა, ღმერთს გიპოვეთ. ძმაო, სად იყავ? ყველგან გეძებდით. ანუ, კარგად ხარ? გინდა სადმე წაგიყვანოთ? თოლის ფთასთან. ალბათ ხუმრობ. გთხოვთ, მომისმინეთ. გლები. ისინი მთელ სოფელს შეჭამენ. გლები? არ მიყვარს მგლები. წაგიყვანთ, კარგი, ამოდით. რა ჯანდაბა? ეს შენ. უბრალოდ პატარა საჩუქარი ჩემგან. ჩემგან შენ. უკანა მხარეს ავტოგრაფი დავტოვე, ნახე? ამის გამო უფრო ძვირად ფასობს. როგორც წესი ამას ოზი აკეთებს, მაგრამ ნამდვილი რომ ყოფილიყო მე მოვაწერე. ხომ გესმის? ახლა ძვირფასია, ძალიან ძვირფასი. თავი უკუღმა გიკეთია, სწრაფად, კარლი სად არის? ოხ, თითქოს პატარა ბავშვების ბაღში ვარ. ვერთა ჩემო. ეს სწავლება არ არის, პოზიციები დაიკავეთ. ეგ პოზიციები არ მიგულისხმია. ვის უნდა გასინჯოს? მიდი, თაბა ვის უნდა? აბა ბიჭებო, გარეთ გამოიყვანეთ. კარლ? კარლ. ქვევით. ამჯერა რომ ამას ვამბობ, მაგრამ შენ ჩემი ერთადერთი იმედი ხარ. წადი, სოფელი გააფრთხილე. დაი კიდევ ერთხელ შევხვდით. აქ მოიყვანეთ. სტრაფად, სტრაფად, მოდით, მოდით. აქეთ, აქეთ. კარგი, კარი ჩარაზეთ. გამარჯობა. გამარჯობა. ამ კარის გაღება უნდა გთხოვოთ. არა, ამჯერად არ გამოგივათ. Keep them turned. Nice.
სხელი სოუსი არ დახარჯოთ და კარგად ატრიალეთ. იცი არაფერი უხდება ისე ცხრის ხორცს როგორც პიტნიშელე. გრილის დროა. შეჩერდით. ბოდი? შენ საიდან გამოხვედი? ყველა გაუშვით. თუ არა და რა? თუ არა და ეს. ბოდი, რა საკეთე? არა, არა, мама, ყველაფერი კარგადაა, ჩემი ცეცხლი ვიპოვე. მე ის ვიპოვე. დაიჭირეთ. ჩემ შვილს არ შეეხოთ. ბოდი, გაიქეცი. უნდა დავეხმაროთ. დამშვიდით, გეგმა მაქვს. რა? ეს იყო შენი გეგმა? ნამდვილი უგუნურით ხახარ. რა? ახლავე დაბრუნდი. დაბრუნდი, აქ მოდი. არა, ვერ გაბედავს. გადაჭერით. იცი რა, ჩემი ხერხი მანქანაში დავტოვე. ბოდი. ცეცხლზე რას ამბობდი? ფიქრობ ახლა კარგი დროა. ფილმი გახმოვანებულია სპეციალურად სრულად კომისთვის. მიყვარ ხარშვილო. კარგი იყო მეგობარო. ანგუს. ბოდი. შესანიშნავი იყო, მაგარი იყო. ჩემზე არი დარდოთ. ადრე თუ გვიან გამხსნიან. ჩემი აზრით უფრო გვიან. მთავარი ის არის რაც ახლა იქ ხდება.
ადრეც გამომივიდა და გული მიგზავს მალე აქაურობა ძალიან ხმაურიანი ადგილი გახდება. Searching, trying to find you. I thought I'd lost my luck, but I never thought in a million years that you would just walk right up. Hey, hey, can you hear this? I could never let you. Კონი ძალიან კარგები არიან, მეგობარო. ფიქრობ აუცილებლად უნდა ნახო. ჩემი გიტარის სოლოა. უნდა წავიდე ნახვამდე. მიდი რა მეგობარო, კიდევ ერთხელ შემოწმესია. ბენდთან ერთად ვარ, ისინი მეგავაცანი ერთმანეთს. Dream like it's life or death, and you and I will never give in, never giving in, never giving in, and you and I will never gonna rest. Keep up the dream like it's life or death, and you and I will never giving in, never giving in, we'll never give in, never give in. We'll be
Thank you.